აბა მოვედით. ნახოთ სახლში რა ხდება. წინსვლა თუ არა. როგორ გაუთეთრებიათ. აუ რა კაია. კედლები გაუშპაკლიათ. აბა მოვედით სახლში. ნახოთ როგორი მდგომარეობა ამ დროისთვის. ესე იგი კედლები გაშპაკლეს ხო ლაშა? ეხა ანუ აქ რა დარჩა რომ მარტო შპალერი? ჯერ ერთი ფერია, ნამდვილი შპალერი. კიდე უნდა. აბა იქეთაც ნახოთ. უფ, აქ რა ამბავია? აქ ესეთი ამბავია. აქ ესეთი ამბავია. ეგ კუთხეებში გამოწვეული სადაც ხედავ. ხო. ამას კი ჯიბე. ჯიბე. ხო, აი ეს. ხო, აქ უნდა ჩავიდეს ნატურები. აა, რა კაია. მე ვფიქრობ სამი ცალი აქეთ, სამი ცალი იქეთ. და იქ შუაში რაღაცა იქნება, აქ ხო? შუაში ერთი ცალი რაღაც ჩამოსებული. ეს ცალკე უნდა აინთას, იზრული ცალკე უნდა აინთას. იმაში შიგნით ხედავ? ადგილი რატო თუ მიხვდები რომ იქ შიგნით. ეგ მაგისთვის. ამ დროშას ლენტურის ზოლები რატო იცი რაღაცა ფონისთვის შეჭრილი ლამაზად გაანათეს. ხედავ. ნახე ერთი განათება, ორი ქვევით სწორად აღნიშნული კრუგში, მესამე ის ლენტური. და მეოთხე, აი ხომ და გავაკეთებ საჭმელი და ხო. მე ვფიქრობ, აი აქ ერთ სამი ცალი პროჟექტორი დავაყენო, რომელიც ესე გაანათებს აქ. ხო. თემბრი შო. მაგალითები ნახე, რო იცი კიდე. ბალკონზე როდის დაიწყებენ იმის დაგებას? ამას მოჩინია, აი ამის შპაკლს რო ხედავ, ეს დასაშპაკლიანი სულ ხო. კრუგში ეს ესე კი არ უნდა იყოს, უნდა იყოს თეთრი ყველაფერი. როდის დაალაგდება ახლა ეს ყველაფერი? რო აქ დავჯდე და დავლიო ყავა. ჯერ ესე იგი კაფელები არც დაუწყიათ. ესე იგი ჩვენი რემონტი მიდის ნელა, მაგრამ ხარისხიანად. როგორც ვატყობთ. ეგ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საქმე დავიწყეთ ისეთ და რომელიც ზაგეთებს ნელა, მაგრამ ხარისხიანი. როგორ? ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საქმე დაგვეჭირა ისეთ კაცთან, რომელიც მუშაობს ნელა, მაგრამ ხარისხიანად. არა უშავს, არსად არ გვიჩქარება. მთავარია, რომ კარგად გაკეთდეს ყველაფერი. გადასაწყვეტი მაქვს შპალერი გავაკრა თუ შევღებო, ეგ არ ვიცი, იმიტომ რომ ღია ფერი მინდა, თეთრი ძალიან მომწონს და ანუ ისეთი ტონები რა, აი ბეჟის ფერში, ოდნავ რძის ფერში რო გადადის. ესეთი ფერებიც მომწონს და არ ვიცი ხა მაგ დილემის წინაშე ვდგავარ, არ ვიცი რა ვქნა, შპალერი ვიყიდა ძალიან სადა, ისეთი ეფექტით რომ თითქოს შეღებილია თუ შევღებო, არ ვიცი. ეგ უნდა გადავწყვიტო. ისე მომწონს ძალიან ეს თეთრი. აი ხა ეს რო იყოს ესე სახლი. მე მგონი ლამაზი იქნება. დავტოვოთ ეგრე. არა, მთლად ესე არ ვქნა. არც კაცი მომიგზავს და არც ყველას. ხო და ლაშას რომ ეკითხები ყველაფერზე თანახმაა და არ ვიცი. მერე იცი რატოა თანახმა, რომ მერე მე დამაბრალოს თუ რამე არ გაამართო, მერე იტყვის რომ შენ გინდოდა ესე. ხომ გეუბნებოდი? ხო და ეგ მაქვს გადასაწყვეტი, მეგობრებო. კიდე რა გვაქვს ისეთი მოსაფიქრებელი? რა გვაქვს? ჭერებზე გადავწყვიტეთ. ხო, მოკლედ ზალაში გავაკეთეთ გიფსოკარტონი ჭერზე და სხვა ოთახებში ჩვეულებრივი აი გასაჭიმ ჭერები რომ არის, ეგენი გვექნება. არ ვიცი თავის მიზეზზე, აქვს მაგას ლაშამ და ხელსანმა იციან რატო გააკეთეს ეგრე და ნუ პრინციპში კაი, მე თანახმა ვარ. ხო, მაგაზე არ ავწევ ერთ ამბავს. იყოს. ხო, ეს ბავშვების ოთახში ასეთი ჩვეულებრივი ის იქნება მერე. ეს წინაზეც გაჩვენეთ სამზარეულოს ეკრანი, რომელიც ლაშამ იყიდა. ჩემოთ. ყველაზე მეტად დავაკონკრეტებ მაინც რო არ მომეწონოს, იცოდეთ რომ ეს ლაშა მარჯი. ჩემ გემოზე რომ მიხედა ყველგან ეგეთი კაბელური ლაშა იქნებოდა აქ. როგორი თეთრი? აი ეგეთი ზოლიანი. აი ეგ რაც გვაქვს რა. ხაჭიანი. ხაჭიანი ხო, მე ხო, ჩვენი ეგ ხო კიდე გადასაწყვეტი გვაქვს, როგორც ადრე ვთქვით, ჯერ კიდევ არ გადაგვიწყვეტია ეს აბაზანის კაფელთან დაკავშირებით. არ ვიცით. უკვე გადავწყვიტეთ? რა, არა, ვიყიდოთ თუ არა. ანუ ჩვენ ვიყიდეთ ერთი ფერის სადა კაფელი და რაღაცა მერე აღარ თითქოს აღარ მოგვწონს. აი აქ, ამ კედელზე მთლიანად. ხო. და აი მაყოლებაზე, სადაც უნდა შეიფუთება ეს სადღაც რა. ხო. ხო, აი მაშინ რო ვთქვით. ესე იგი ეგრე. ანუ ეს კედელი მთლიანად და ეს აყოლება იქნება სხვა ფერი რა. ხო, რა, მეც ესე ვფიქრობ, რომ ესე მაგრამ ნახე რა მაინტერესებს. ეს აყოლება იქნება, მაგრამ აი ეს მთლიანად გადავა, ეს ერთი ფერში იქნება ესე თუ. მარტო ეგ, მერე ისევ ის ფერი წავა და მერე იქ ის, ხო? კიდე ერთი ამბავი, ხო, კაფელის თაროებს რო ვფიქრობ, ჩვენ რო გავაკეთებ. ხო. კაფელის თაროებს კი ვაკეთებ, მაგრამ აქ რო არ გავაკეთო. ამაში და აქეთ, მარტო აქ კოლონასთან რო დავმალო. აი აქ სამი თარო რო გავაკეთო კოლონასთან. და რატომ მალავ? აქ რო რა თმინდა რო ჩანდეს. შენ გინდოდა იქეთ, ეხა გინდა რომ აქეთ? აქეთ მინდოდა ორი და იქეთ ორი. ეხლა ვფიქრობ აქ ორი გავაკეთო სამი. ყველა? ანუ ორი აქ, რო აქეთ აღარ გავაკეთო. ხო, აი ეგრე უფრო ჯობია ალბათ. იქ და იქ, ხო. და მანც თავისუფლად იყოს მაშინ. და ეს კედელი ხო სხვა ფერი იქნება მთლიანი, აქ არ მინდა რომ ზედმეტი რაღაცეები იყოს და. მაშინ აქ უნდა გაკეთო, იქ აღარ უნდა გაკეთო. კიდე დაიმალებოდა რა. თაროები. და არ გინდა რომ აი ესე გააკეთო? ნახე კუთხეში კი არა, აი ესე. მთლიანად გაყოლებაზე აქ ხო არის ადგილი. და უფრო მეტი ის გვექნება ადგილი თაროების. მთლიანად ესე? ხო. ან კაფელის თაროს მართლაც ვერ გავაკეთებ. რა? რატო? არ ვიცი. აბა კითხე მე ხელს. ნუ ორი თარო რო გააკეთო საკმაოდ იქნება. ჩავაწვეთ ლაშის დიდი თაროები. რომ ბევრი შამპუნი დამეტია. მაგრამ არა, ძალიან გადახლამვაც არ მინდა ეხლა. ეგ ნახე რა ხდება ეხლა. აქ სიო ეგ გადავანგრიე თავი ხო უყურებ ამას? ეს გადავანგრიე თავიდან ესა. ხო. ამას მეც ეხლა ამას რო დავასხავ ხელს აღარ მოვიდა. რა გადაანგრიე? აი ეგ არის სარეცხი მანქანა. ხო, აქ იქნება სარეცხი მანქანა. აი ეგ იქნება საშრობი ვისახოცების. აი ეგ იქნება უმივალნიკი. აი ეგ პირდაპირ რა. ხო. აი ეგ იქნება უნიტაზი. კი ბატონო. აი აქ იქნება ეს, ნახე? ხო. უნიტაზის გვერდზე ეს ჰიგიენური დუში. ხო, აბა. პროსტა აქ მარტო ცივი წყალია მოყვანილი. ეხლა აქედან უნდა გამოვჭრე ეს კედელი კიდე აი ესე წამოვიდე. და მოგვიყვანო ცხელი წყლისაც აქ. და მე ვსიო ამას გავლესავ და დავასხავ და მორჩა მეც აქ ვეღარ დავანგრე ვერაფერს რო იცოდე რა. რატო უნდა დაანგრიო? არც კიდე რომ მითხრა მე ესად მე იქით გადაიტანე, გადმოიტანე ვერსად ვერაფერს. ანუ აქ მთავარი ეს კარები ესე იღება. წავიდე? წავიდეთ? კი არ მინდა წასვლა, მაგრამ აბა. მოდი და მე ლეჯერკა და. ყველა მოსოზე ეგრე ვამბობ. როდის მოვალთ უკვე? წყალი? ხო, დედის ამბობ წყალიც ამბობ. მოიცადე. კაი, რა თმინა ნანგრევებში ეხლა ვიდრე მომიღე. კაი, კაი, იცი რას გავაკეთე? იცი? ან ესე 1 2 3. და მე კიდე ხედავ. და როდის იმას მეცა ყველგან გავაკეთო. 1 2 3. 1 2 3. აუ, აი ეგ დავდგა ხოლმე კამერას და ჩემ ლუქებს გადავიღებ. ლამაზი პატიესტი გვექნება. ეს გაზის მიდიან ზეცე. გამარჯობა. გაზის მილო. წავედით აბა. დროებით. რომ შემდეგში რომ მოვალთ, იმედია უკვე კაფელი მაინც დაგებული დაგვხვდება.